ყვარელში ქალაქის ცენტრალური ქუჩების სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულებული. რეაბილიტაციის ფარგლებში მოიკირწყლა ქვაფენილით, ყვარლის ცენტრალური მოედანი, ასევე მოეწყო ახალი, სკვერი და გაიყვანეს კომუნიკაციების სისტემა. ყვარელშივე გუშინვე ახალი იუსტიციის სახლი, ასევე სასწავლო ცენტრი და რამდენიმე კერძო სასტუმროც გაიხსნა. ამ ობიექტების პრეზენტაციას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრო. ძალიან მიხარია, რაც საკეთს და ყველაფერი მადრობელი ვართ, რომ ლამაზ ქუჩებში დავდივართ. ყველანაირად, მაგრამ წყალი არა აქვს, ნახევარზე მეტი თითქმის მოსახლეობა. პირად მე ოჯახში მესამე თვეა და არანაირად ის ყოველდღე საგვაქცევენ და მინდა რომ იქნება რამენადაც დაგვეხმარონ. იუსტიციის სახლების არეალი სულ უფრო ფართოვდება და ფართოვდება. გუშინ გავხსენით თელავში იუსტიციის სახლი, დღეს უკვე გავხსენით ყვარელში. აქ იმუშავებს 25 თანამშრომელი და დღის მანძილზე მოვემსახურებით 300-ზე მეტ მომხმარებელს.